გლამებით შემოძვირფასო მეგობრებო. მე ჯამბულ ქავთარაძე ვარ, ეს ჩემი ცხოვრებაა. 36 წლისა ვარ, ვიმყოფები კოსმოდრომ ბაიკანურზე. ეს ჩემი სამსახურია. ძალიან ბევრი ქალბატონი მუშაობდა ჩვენთან ერთად. კარგი კოლექტივი იყო, სამხედრო ფორმას კი ვატარებდით, მაგრამ სრულიად მშვიდობიანი სამხედრო ნაწილი გახდათ. ვასრულებდით იმ მოვალეობას, რასაც ყველა ქალაქში წყალკანალი ასრულებს. აი ასე ვერთობოდით, გვქონდა ღონისძიებები სამსახურში, ვაწყობდით სუფრას, სადაც განუმეორებელი თამადა გახლდით. ვისაც მოგწონთ, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი გვერდი Facebook-ზე, დამისვათ ბევრი ლაიქები, სულ კარგად და ახალგაზრდა.